საღამოშიდობის აქ მადლობთ რომ გვიყურებთ და სა ახალკაცის მატრიცა გადაცემა რეალობაზე რომელშიც ცხოვრობ და რომელსაც ხშირად არ გვიჩვენებენ. მოკლე რემარკით დავიწყოთ. დღევანდელი რემარკის მთავარი თემა მუშტია. მუშტი როგორც უკანასკნელი არგუმენტი პოლიტიკური, იდეოლოგიური ან კიდევ რაიმე სხვა ტიპის ოპონენტთან კამათში. თუმცა რატომ უკანასკნელი? საქართველოს ეს არგუმენტი როგორც ჩანს ერთ-ერთი მთავარია. არ გაქვს პასუხი უსიამოვნო კითხვაზე, ბრალდებაზე, მოთხოვნაზე. არაუშავს. სამაგიეროდ გაქვს მუშტი, ესე იგი გაქვს არგუმენტი. დღევანდელი დღეც ამის ერთ-ერთი მაგალითია. როგორ? მე ვარ გამგებლის მოადგილე, ბესო ვარ გაზდელიანი. დილი და საღამომდე აქავარდა. რა საყედურებით გვაძღობთ, არ ვიცი რა. ნაგლებო, საშუალო და სუპრას გაგისი, ამდენი ხალხი დაიხოცა ბამშები და იმას იცახით, თუ იმა კალახი მოგაქვა რა. ვერ ხედავთ რომ მუშაობთ? ვერ ხედავთ რომ ჩვენ სტალახში ვართ, ამოგანგლულები და მუშაობთ? შენ პრეზიდენტი სად იყო? ქეკურ საკურებლა. ბალაშვილი ზონა ყოფილიყო. რა შუაში აი? რა არ არის შუაში? აი ფეხებზე რო კიდია ყველას ნაციონალები როყა. ჰა? არა, ბოსო. ხოდი, არა, მარტო მე და შენ. ხოდი. აი ბოსო. არა, თქვენ გამშენებლების გალეში. აი პუბლიკ არ მინდა და შენ იცი რა? არ მინდა რა? ეს ლამაზი, ლამაზი შეგამოწევი. შენი ბეტა. მოწოდე თარმოდი არა. რა შეიძლება ითქვას გამგებლის მოადგილე ბესო გაზდელიანზე? დიდი მოჩხუბარის ვერ ყოფილა. ისე ჯირკივით არის, მაგრამ ტექნიკა არ უარგა. შესაძლოა უკეთესი ადმინისტრატორია, მაგრამ საუბრის ტონიდან გამომდინარე ესეც საეჭოა. ცუდ ძველბიც უფრო გავს. თუმცა პრობლემა სხვა რამეშია. ბოლო დროს საქართველოში პოლიტიკა და მუშტიკრივი სინონიმების მნიშვნელობა სულ უფრო ხშირად იხმარება. როგორც წესი, ინიციატორები მართველი პარტიის წევრები და ზოგადად სახელმწიფო მოხელეები არიან. რა პასუხი უნდა მოთხოვო გამგებლის უბრალო მოადგილეს, როდესაც ოპონენტებზე ფიზიკური თავდასხმა საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერის, პარლამენტარების, პოლიციის პირველი პირების მოქმედების ჩვეული სტილია? ბესო გაზდელიანის მხოლოდ იმას აკეთებს, რასაც მისი უფროსი მეგობრები და კოლეგები. სავარაუდოდ არც მას დასჯიან, არც ხულიგნობისთვის, არც რაიმე სხვა ბრალდებით. სხვები არ დაუსჯიათ. პირიქით, დავით კირკიტაძე ქვეყნის გმირის კი გახდა დაცვის თანამშრომლის ცემისთვის. არ დაუსჯიათ უნივერსიტეტის სტუდენტური კავშირის წევრები, რომლებმაც თანაკურსელს ხერხემალი დაუზიანეს. პოლიციამ ჩხუბის მონაწილეთა ასაკი გაითვალისწინა და გაფრთხილებით შემოიფარგლა. ჰუმანური საქციელია. სამაგიეროდ იმავე პოლიციამ, რატომაც არც ერთი სხვა მოზარდის ასაკი არ გაითვალისწინა, მათ შორის არც მიხეილ ალექსიძის, რომელიც სკოლის დირექტორთან წაკამათების გამო სკოლიდან გარიცხეს, პრეზიდენტმა კი პრაქტიკულად ბანდიტად შერაცხა. ნაკლებად სავარაუდოა გაზდელიანი ასეთივე შეფასებების ობიექტი აღმოჩნდეს. გატეხილ თავზე ხელს საჯაროდ ალბათ არავინ გადაუსვამს, მაგრამ არც რაიმე პასუხს მოთხოვენ. საკუთარ შულს ხომ არ მოჭრიან თავს, ზუსტად იგივე სისტემაა როგორც ქურდების დროს. ზოგს ყველაფრის უფლება აქვს, ზოგს არაფრის, იმიტომ რომ არიფია. უბრალოდ ქურდებს ვარდების რევოლუციამდეც კი ფორმალურად მაინც დაზდევდნენ. გამგებლის მოადგილეები კი ამ თვალსაზრისით სრული იმუნიტეტით სარგებლობდნენ და ახლაც სარგებლობენ. ორფაჭალით ბახში მნახე ვინავარ, ნარდინანდის ხიში მნახე ვინავარ, ჯამი ომბაში მნახე ვინავარ, აბა უშტიკრივში მნახე ვინავარ. და უკვე სხვა მოვლენებზე. უკვე ერთკვირაზე მეტია დავით გარეჯის კომპლექსის ტერიტორია მომლოცველებისა და ტურისტებისთვის დაკეტილია. კომპლექსში შემოვალი უდაბნოს მონასტრის ტერიტორიაზე აზერბაიჯანის სასაზღვრო ძალების წარმომადგენლები გამაგდნენ. ინფორმაცია გარეჯში მიმდინარე მოვლენებზე პირველმა კოალიცია ქართული ოცნების წევრებმა გაავრცელეს. დღეს კი ამ საკითხთან დაკავშირებით კომენტარი საგარეო საქმეთა სამინისტროში გაკეთდა.
მქონდა საუბარი, ესე იგი, ხელმძღვანელობასთან, რომლებიც საზღვრების დემარკაციის საკითხებს იხილავენ და გვეუბნებიან, რომ არაფერი არ შეცვლილა, მაგრამ მე მინდა განვაცხადო და დავსვა კითხვები დღეს. რატომ რა ხელშეკრულებას მოეწერა ხელისუფლების მხრიდან ხალხის ზურგს უკან, რა შეიცვალა საიმისოდ, რომ მეექვსე საუკუნიდან მოყოლებული დავით გარეჯას, აი სწორედ იმ უდაბნო კომპლექსში, არასოდეს არ ქონია მომლოცველს პრობლემა, რომ შესულიყო და იქ თავისი, ესე იგი, რელიგიური მოთხოვნილება დაეკმაყოფილებინა. დღეს რა შეიცვალა, რა ხელშეკრულებას მოაწერა მიხეილ სააკაშვილმა და მისმა ხელისუფლებამ ხელი? გავრცელებული ინფორმაცია ჩვენამდეც მოვიდა და შეშფოთებით ვადევნებთ თვალყურს, რასაკვირველია ამ საკითხთან დაკავშირებით კომუნიკაცია გვაქვს ჩვენს კოლეგებთან აზერბაიჯანულ მხარესთან, ასევე უშუალოდ მათ საელჩოსთან და ელჩთან გვექნება ამ საკითხთან დაკავშირებით შესაბამისი კომუნიკაცია. დელიმიტაციის საკითხებზე იცით თქვენ, რომ რამდენიმე სამუშაო ჯგუფი არის შექმნილი, აქტიური და ინტენსიური თანამშრომლობა მიმდინარეობს ამ საკითხთან დაკავშირებით, თუმცა დელიმიტაციის პროცესი დასრულებული ჯერ კიდევ სამწუხაროდ არ არის, მიუხედავად იმისა, რომ ორივე სახელმწიფოს ინტერესია, რომ რაც შეიძლება სწრაფად დასრულდეს, თუმცა ეს ის სამუშაო პროცესია, რომელიც ყოველთვის არის გარკვეულ სირთულეებთან დაკავშირებული და შეთანხმებას გარკვეული პერიოდი სჭირდება. თუმცა კონკრეტულად გარეჯის კომპლექსის იმ ნაწილს, რაც შეეხება, ამასთან დაკავშირებით შეგახსენებთ, რომ ეს საბჭოთა კავშირის დროიდან მოყოლებული არ იმყოფებოდა საქართველოს საზღვრებში და არის სწორედ აზერბაიჯანულ ტერიტორიაზე კონკრეტულად ეს ნაწილი, რომელიც ამ წუთას პრობლემის წყარო გახდა. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ დელიმიტაციის პროცესი აქამდე მეტნაკლები წარმატებით მიმდინარეობდა და იმედი გვაქვს, რომ სწრაფად დასრულდება და საბოლოო ჯამში სადავო ტერიტორიები, როგორც ასეთი, გაირკვევა. დღეს საქართველოს კულტურის მინისტრმა ოფიციალურად დაადასტურა, რომ უდაბნოს მონასტერი 1994 წლის ხელშეკრულებით აზერბაიჯანს ეკუთვნის. მატრიცაში კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენელი სოზარ სუბარი. სამშვიდობო სოზარ, მადლობა მოგზანებისთვის. თქვენ პირადად იმყოფებოდით დავით გარეჯში ამ ბოლო დღეების განმავლობაში და ეს გვინდა რომ პირველი ხელი და პირველი პირიდან მოვისმინოთ იმ სიტუაციის შესახებ, რაც ახლა იქ ხდება. მოგესალმებით და მივესალმები თქვენს მაყურებელს. გუშინ ვიყავით მე, ზვიათძი გური, ელისო ჩაფიძე ჩასულები. ჩვენთან ერთად იქ იყო პრაქტიკულად სოფელ უდაბნოს მთელი მოსახლეობა, რომლებიც მართლა ძალიან აღელვებულები იყვნენ და ვიხდებოდა მათი დაწყნარება იმის გამო, რაც იქ ხდებოდა. ანუ 6 მაისის შემდეგ პრაქტიკულად აზერბაიჯანელი მესაზღვრეები დადგნენ ზედ თხემზე და ჩაკეტეს დავით გარეჯის მონასტერში ჩასასვლელი ორივე გზა. ჩვენი მისვლის შემდეგ მოვიდნენ ქართული მესაზღვრეები, იქ რაღაცა რამდენიმე ათეული მეტრით აზერბაიჯანელმა მესაზღვრეებმა უკან ქვემოთ ჩაიწიეს, ანუ გაათავისუფლეს თხემი. ის ორი ეკლესია, რომელიც არის ამაღლების ეკლესია ერთ მხარეს და მოწამეთა სახელობის 6000 მოწამეთა სახელობის ეკლესია მეორე მხარეს გაათავისუფლეს, მაგრამ იმის თვითონ სამონასტრო კომპლექსთან ჩასვლა მაინც არის შეუძლებელი. ეხლა ძალიან უცნაურია ეს განცხადებები, რაც დღეს მოვისმინე ჯერ ქალბატონი ნინოსგან და შემდეგ კულტურის მინისტრისგან, იმიტომ რომ ეს უაპელაციოდ იმის გამოცხადება, რომ ეს აზერბაიჯანის ტერიტორიაა და ლეგიტიმურად აზერბაიჯანის ის მესაზღვრეები, მე მგონი ძალიან უცნაურია, როდესაც ჯერ არ გამოცხადდა. რატომ თუ კი არსებობს 94 წლის ხელშეკრულება, რომლითაც ეს ტერიტორია გადაეცა აზერბაიჯანს? ჯერ არ არსებობს საზღვრების საზღვრები ჯერ არ არის ზუსტად დადგენილი, ჯერ არ არის მომხდარი ზუსტი ხაზის გავლება, სად გადის საზღვარი. შესაბამისად ამის ქნა დღესვე ნიშნავს აღიარებას იმისი, რომ ამ თემაზე უკვე ჩვენ აღარ ვკამათობთ, აღარ ვეძიებთ ისტორიულ დოკუმენტებს, აღარ გვინდა აღარაფრის დადგენა, დამთავრებულია ერთი ხელის მოსმით და ასე შემდეგ. მე უბრალოდ შეიძლება არსებობდეს და მე ვიცი, რომ არსებობდა რამდენიმე რუკა თავის დროზე, რომელთაც საზღვარი სხვადასხვა ადგილას გადიოდა, ერთი მონაცემით ეს არის თხემის თავზე, მეორე მონაცემით თქვა თხემის ძირში, მესამე მონაცემით ეს უფრო ადრინდელია, მაგრამ ყარაიასველი საქართველოს ფარგლებში შემოდიოდა. ამაზე კამაც ახლა აზრი არ აქვს, მე ერთი რამე შემიძლია გითხრათ, რომ ახლა მე იქ ცხოვრობდი ერთი წელი, ვიყავი პრაქტიკულად პირველი, როცა მონასტერი გაიხსნა, მე ვიყავი ის პირველი ადამიანი, ვინც იქ ცხოვრობდა ერთი წლის განმავლობაში, ამ მონასტერში მსახურობდი და ამ პერიოდშივე და უფრო ადრეს მუშაობდნენ იქ ქართველი რესტავრატორები
ეხა ქართულ რესტავრატორებს არავინ არ შეუშვებდა იმ პერიოდში, თქვათ დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსში შემავალ სხვა მონასტრებზე, რომლებიც ნამდვილად არის აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, მაგალითად ბერთუბანში ან ვერანგარეჯაზე. იქ არ ვერ შევიდოდნენ ისინი, იმიტომ რომ აზერბაიჯანის ხელისუფლება მოსთხოვდა მაგთიკ შეზღვის ყოფნის საბუთს. იქ თუ შევიდოდა, შევიდოდა მხოლოდ აზერბაიჯანის კულტურის სამინისტროს მიერ გამოგზავნილი ადამიანი, ტურისტულად არ გულისხმობს სამუშაოს თვალსაზრისით, დაფინანსდებოდა აზერბაიჯანის კულტურის სამინისტროდან თუ სხვა ფონდიდან რომელიმე სახელმწიფოდან და ასე შემდეგ. აქ ესენი მოგვიყვება ყოველგვარი ნებართვის გარეშე აზერბაიჯანისთვის, იმიტომ რომ ეს მიჩნეული იყო როგორც საქართველოს ტერიტორია. ესე იყო მიჩნეული ყოველ შემთხვევაში ზეპირად, ისე ვიმეორებ, ზუსტად საზღვარი სად გადიოდა ამ წუთში. ეგ რომელი წელია? აპარაკია 88, 89, 90. ანუ მაშინ გავიდა 23 წელი, 24 წელი, ხო? და რაღაცნაირად მაინც ხერხდებოდა, ხო, ამ წლების განმავლობაში. თქო, იგივე 99 წლის შემდეგაც პერიოდულად რაღაც პრობლემები წარმოიშობოდა ხოლმე, თუმცა ესეთი ტიპის პრობლემები თუ იყო, თუმცა ეს მესაზღვრეები შევიდნენ და მესაზღვრეები პერიოდულად ამოდიოდნენ აზერბაიჯანელი მესაზღვრებიც, მაგრამ იქ ჩასვლის შეხელის შეშლა არავის არ ქონია და მარტივი საკითხია, როდესაც ტერიტორია საკითხი არის გაურკვეველი, როდესაც დადგენილი არ არის და შენ იქაურობა სწოვებ, იქ ვიღაცა დგება, ხო, შენ არ დადგები, ის დადგება და ვინც დადგება, მერე იმის იქიდან გაშვება, გაყვანა უფრო ძნელია. ვიდრე იმის ხმა როიცი რა, მოდი, ჯერ მე ვდგევარ და სანამ ვდგავარ ამამდე, სანამ გაირკვევა, სანამ კომისია გადაწყვეტს, სანამ სახელმწიფოთა შორის შეთანხმებით ეს გაირკვევა, ანამდე ხა, ნუ დავიწყებთ დავას ამაზე, ვის ეკუთვნის და როგორ ეკუთვნის, ეს სტატუს ქვო რომ მე აღდგევარ, შევინარჩუნოთ, მაგრამ რასაც იქ ამბობენ ვერები თუ იქაური მოსახლეები უფრო მეტად არის ეს შემდეგი, რომ საფხლში ქართულ მესაზღვრეს იქ ვერ გააჩერებდი, იმიტომ რომ ამობდნენ, რომ გველებია, ცხელა და ნუ მიდიოდნენ კვირაში ერთხელ გამეულიდნენ და ამის ნაცვლად რო თქვა იგივე 6 მაისს, როცა იქ აზერბაიჯანულმა მესაზღვრებმა დაიკავეს ეს ჩასასვლელები, იქ გარიყვნენ ქართველი მესაზღვრეები, იქ თქვა საგუშაგო პოსტი შექმნილიყო, რომელიც რაღაცა ფორმა ექნებოდა, ხო, რაღაც შენობის სახე თუ სოკოს უწოდებენ იქ. მაშინ არ გაჩნდებოდა ეს პრობლემა, იმიტომ რომ ეს არ უნდა გადავიდეს და არ როგორ ჩვენ არ მივდივართ სახელმწიფო საშორის ურთიერთობებში. ხო, თქვა ეს არის ჩვეულებრივი უყურადღებობის ბრალი. ეს არის უყურადღებობა და იმის ბრალი, რომ თქვა ვანო მერაბიშვილს, რომელიც არის ამუწყების ხელმძღვანელი სასაზღვრო პოლიციის, აინტერესებს არა დავით გარეჯი, არამედ პოლიციის აღლუმების მოწყობა გორში და ამაში ფულები ვაძროთ. გარეჯიც აინტერესებს ხა ეს კატეგორიულად. რა აინტერესებს, სხვა შედეგი გვექნებოდა დღეს, ისევე როგორც ნინო კალანდაძეს, ისევე როგორც სამწუხაროდ კულტურის მინისტრსაც კი ასეთი შეხედულებები ჰქონია და პრაქტიკულად უაპელაციოდ გამოაცხადეს, რომ ეს აღარ არის საქართველოს ტერიტორია, მაშინ როცა მე თამამად შემიგვიგე კითხავთ, რომ საბჭოთა პერიოდში აზერბაიჯანი არ ხდიდა სადავოდ იმას, რომ აქ უნდა ემუშავათ ქართველ რესტავრატორებს და აქ ეს იყო რაღაცნაირად საქართველოს ლეგიტიმური ტერიტორია, თუმცა არა ვარ დარწმუნებული, რომ მაშინაც ბოლომდე ეს რემარკაცია საზღვრების მომხდარი იყო, მაგრამ მაშინ ეს ადმინისტრაციული საზღვარი იყო და იმდენად დიდი ყურადღება არ ექცეოდა. დღეს, როდესაც უსმენდი, თქვათ, იგივე ზვიაძიძის კურს, მან თქვა, რომ შესაძლოა არსებობდეს რაღაც ფარული გარიგება საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის. ხა თქვენ ამბობთ, რომ ეს ჩვეულებრივი უყურადღებობით გამოწვეულია, ხა რთულია ახლა აქედან გამოიტანო რაიმე დასკვნა. ორივე შემთხვევაში, მოდი პირდაპირ შევთანხმდეთ, ორივე შემთხვევაში საქართველოს სახელმწიფოს ხმედება, ну, მოსაწონი არ არის ყველაზე რბილად, რო ვთქვა, არის ეს უყურადღებობა თუ არის ეს მითუმეტეს თუ არის. შედეგი ორივე შემთხვევაში არის რა გარიგებაზე შეიძლება იყოს? შედეგი ორივე შემთხვევაში არის ერთი და იგივე გარიგება. იცი რა, ამ შემთხვევაში ძალიან ძნელია რამეს თქმა, იმიტომ რომ არ ვიცით რა ხდება კულუარებში. ამ შემთხვევაში ხელისუფლებამ თვითონ უნდა წარმოადგინოს რა ხდება. ხელისუფლებამ წარმოადგინა, არ არის ჩვენი ამბობს, აი ესე, ну, გადაწყვეტილია, წერტილი დასმულია, არ არის ჩვენი აზერბაიჯანელი მესაზღვრეები მოქმედებენ თავის ლეგიტიმაციის ფარგლებში. რა, ჯერთი ის 99 წლის ხელშეკრულება, მე საერთოდ მსგავსი არაფერი ვიცი, რომ რაღაცა ესეთი ხელმოწერილი ხელშეკრულება არსებობდეს, ხელმოწერილი დოკუმენტი არსებობდეს, გამოაქვეყნონ. რა დოკუმენტზე ალაპარაკი, გამოაქვეყნონ, როგორ მოხდა ამის ხელმოწერა, ვინ მოაწერა ხელი, რის საფუძველზე მოაწერა, იმიტომ რომ ამას რაღაც ისტორიული
დოკუმენტი ხომ უნდა არსებობდეს, რის საფუძველზეც ვთქვათ რაღაც ხელშეკრულების ხელმოწერა მოხდა, მე ნამდვილად მეპარება ეჭირო, რაღაც ამდაგვარი ლეგიტიმური ხელმოწერილი და დაკანონებული დოკუმენტი არსებობდეს კონკრეტულად ამ ტერიტორიასთან დაკავშირებით. ზოზა, როდესაც დღეს კითხულობდი დავით გარეჯიდან დაკავშირებულ მასალებს, არსებობს ესეთი მოსაზრება, რომ ის თხემი, რომელზეც თქვენ საუბრობთ, ხო? ის წარმოადგენს, ხო, სამხედრო ტერმინებით ვიტყვი, გაბატონებულ სიმარულეს იმ არეალში. შესაბამისად, ნუ ორივე მხარე დაინტერესებულია, რომ ეს გაბატონებული სიმარული გარკვეულწილად აკონტროლოს. რამე ესეთი რაღაცა იმას გავს ახლა მაშინ ნოდარდონბადესთან პრეკრასნი ნაბლუდატელნი პუნქტ. ახლა ჩვენთვის ეს არის ჩვენი ისტორია, ჩვენი სულიერების აკვანი, ჩვენი სისხლი და ხორცი და იქ არაფერზე არ შეიძლება ლაპარაკი, არანაირ გაბატონებულ მაღლეზე, მით უმეტეს ლაპარაკია აზერბაიჯანზე, რომელიც არის მართლა მეგობარი ქვეყანა, სტრატეგიული პარტნიორი ქვეყანა და ახლა არ ამგონია იქ რაღაცა ისეთი სიმაღლეები გჭირდებოდეს, რომ იქიდან უნდა უთვალთვალოთ ამ ქვეყანას, მით უმეტეს და რომც იყოს, მაშინ სხვა სიმაღლეებზე უნდა დავდგეთ და არა იქ, სადაც რომელსაც შეიძლება საფრთხე დაემუქროს რაღაცა საომარი მოქმედებების გამო. შარშან ვაპროტესტებდით იმას, რომ საქართველოს ხელისუფლება ანგრეოდა დავით გარეჯს, იმითი, რომ იქ უაზროდ ახდენდა გასროლებს. ამაზე მინდოდა მეკითხა, ეხლა ის ბანაკი აღარ არის რამდენად? ის ბანაკი იქ არის ისევ. ის არ არის უშუალოდ ამ უდაბნოსთან, ცოტა შორს არის, მაგრამ ის არის უფრო ახლოს სხვა სამონასტრო კომპლექსთან. ეს სამონასტრო კომპლექსი გახლავთ იოანე ნათლისმცემლის კომპლექსი და იქ ნებისმიერი გასროლა აზიანებს დავით გარეჯს, ის ამ უდაბნოს კომპლექსსაც, ბერთუბანსაც, რომელიც გაცილებით შორს არის და ყველაზე მეტად ბუნებრივია იოანე ნათლისმცემლის მონასტერს, რომელიც ყველაზე ახლოს არის ამ კომპლექსთან. ახლა ჩვენ როცა გუშინ გავიარეთ, იქ არ ყოფილა სროლები და ამიტომ ეს უბრალოდ არ ვიცი როდის რა ხდება, მაგრამ ის რო ერთი წლის წინ იქ ძალიან სერიოზული ბათქაბუთხი გადიოდა და საარტილერიო მზადება გადიოდა, ეს ფაქტია და ეხლა საბჭოთა კავშირს ვებრძოდით და საბჭოთა კავშირს დაუპირისპირდით და მაშინ ვაიძულეთ, რომ საბჭოთა კავშირს გაეყვანა ამ ტერიტორიიდან ჯარები იმისთვის, რომ არ დაზიანებულიყო ეს უზურპაციის საუნჯი ჩვენი ისტორიისა და ეს მართლა სულიერების და ქართული კულტურის ძეგლი და ქრისტიანული კულტურის ძეგლი ზოგადად. ეხლა როცა იგივე საკეთებს შენი ხელისუფლება, მარტივად ნიშნავს იმას, რომ ამას აბსოლუტურად არ აინტერესებს ქართული კულტურა და აბსოლუტურად არ აინტერესებს ის. რატო ხდება ეს ყველაფერი ყოველთვის დავით გარეჯთან დაკავშირებით? და მეცაც გეტყვით, არსებობს მეცნიერული კვლევა, სადაც მეცნიერები პირდაპირ ამბობენ, რომ უმცირესი ბიზგებიც კი, რომელსაც იწვევს თქვა ასეთი სროლები, გაცილებით მეტად აზიანებს ამ კომპლექსს, ვიდრე იმავე სიძლიერის, იმავე ამპლიტუდის მიწისძვრა. იმიტომ რომ ამ აფეთქებისგან გამოწვეული ბიძგების ხასიათი არის აბსოლუტურად განსხვავებული და ეხლა აქ რო ლაპარაკი იყოს ერთ ან ორ სროლაზე, შეიძლება არაფერი, მაგრამ როცა საარტილერიო მომზადება მიდის, როცა წვრთნი ჯარს, იქ ასეულობით ნაღმი შეიძლება აფეთქდეს ერთი დღის განმავლობაში და კვირეების განმავლობაში და ეხლა წარმოგიდგენიათ, რომ ეს სადაც ბზარი როა გაჩენილი ქვიშაქვა, ამით უმეტეს, რომელიც ძალიან ადვილად ინგრევა და ბზარი ბომბი აფეთქება და ეს ბზარი ფართოვდება, ერთ ჩვენიერ დღეს ჩამოინგრევა. მე ამას ემატება, რომ იქ ბზარში წყალი ჩავა, ზამთარში გაიყინება, ზაფხულში გაცხელდება და ასე ნადგურდება ჩვენი სიმდიდრე და ეს არაინტერესებს ქალბატონ კალანდაძეს, სამწუხაროდ არაინტერესებს კულტურის მინისტრს, რომელიც ხმას არიღებდა მაშინ. სამაგიეროდ კულტურის ბატონ ივაჩეიშვილი, ადრე კულტურის მინისტრის მოადგილე იყო, ახლა რაღაც ფონდის ხელმძღვანელი, ხოდიახ, ზუსტად არ ვიცი რა ქვია ამ ფონდს, ითხოვდა კატეგორიულად, რომ კულტურული მემკვიდრეობის ფონდი კატეგორიულად ითხოვდა და პროკურატურასგან ითხოვდა, რომ საქმე აღეძრათ ბერების წინააღმდეგ, რომლებიც მათ გაასუფლავეს ასევე დავით გარეჯის მონასტრის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი, დოდოს რქა, დოდოს მონასტერი, წმინდა დოდო გარეჯელის მონასტერი, რომელიც საიდანაც გამოიტანეს თვითონ იქ სოფელ უდაბნოს მოსახლეობამ და თვითონ ბერებმა თავიანთი ხელით გამოიტანეს რაღაცა უზარმაზარი რაოდენობის მიწა, გაასუფთავეს საკუთარი ხელებით, იქ სამონასტრო ცხოვრება დაიწყო და ამათ ციხეში ჩასმას ის თხოვდა და ამავე დროს ეს ბატონ ივაჩეიშვილი, რომელიც ერთ-ერთს რა ვიცი მართლა მეგონა, რომ ქართული კულტურისა და ძველი ქართული კულტურის განსაკუთრებით მოამაგე ადამიანი იყო, ამბობდა, რომ არაფერი აფეთქებით იქ არაფერი არ დაშავდება და არაფერი არაფერი იქ არ ხდება ისეთი, რამაც შეიძლება ზიანი მიაყენოს. და ამ დროს იმავე დოდოს მონასტრის ბერები
და ეს დოდოს მონასტერი იმ პოლიგონიდან ყველაზე მეტად არის დაშორებული, ამობდნენ რომ აი ზანზარებს აქაურობა პირდაპირ და ეს ყველაფერი ხდებოდა ერთი წელი. ერთი კითხვა მან ხოლმე, აი ბევრ თემაზე რომელსაც ჩვენ ამ სტუდიაში ვარჩევთ, მე მაქვს ბოლოს ერთი კითხვა მაქვს ხოლმე. და ეხლა რა? რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის, რომ რაღაცა ვითარება შეიცვალოს? იმიტომ რომ მუდმივად საუბრობთ რაღაც პრობლემებზე, არის პრობლემები, ხედავთ. გესმის რაში მდგომარეობს ეს პრობლემა? ეხლა უნდა გადაიჭრას ეს პრობლემა. რაღაცნაირად იმ გზით თუ ამ გზით. აი Facebook-ზე შეიქმნა ჯგუფი, რომელსაც უკვე თითქმის 40,000 ადამიანი გაერთიანა ამ ჯგუფმა, გადავარჩინოთ დავიბრუნოთ დავით გარეჯი. დღეს იყო საპროტესტო აქციები საგარეო საქმეთა სამინისტროსთან, ალბათ ხვალ იქნება უკვე კულტურის სამინისტროსთან, ნიკა როროას დღევანდელი კომენტარის შემდეგ და მერე რა. ორი რაღაცა. პირველი, ესეთი აქტიურობით, საზოგადოების მობილიზებით უნდა ვაიცულოთ ხელისუფლება. საკითხი იყოს ღია, საკითხი იყოს გამჭვირვალე, საზოგადოება, მეცნიერები და ინტერესებული პირები იყვნენ ჩართული, ნუ შეიძლება სახელმწიფოთა შორის მოლაპარაკების პროცესში ვერა, მაგრამ სამუშაო პროცესში იყვნენ ჩართული, რომ ზუსტად ვიცოდეთ რა ხდება რა ხელშეკრულებებზე, მოლაპარაკება ბატონი ვაჩეიშვილი, რურუა, ვიცოდეთ რა ამ მოლაპარაკებებში თქვათ რა პირობებს აყენებს აზერბაიჯანის, ანუ ღია იყოს ეს ყველაფერი, აზერბაიჯანული მხარის პირობებიც ვიცოდეთ, ჩვენ რა მოთხოვნებს ვაყენებთ, ჩვენ როგორ ველაპარაკებით, ესეც ვიცოდეთ, ეს ერთი და მეორე ოქტომბერში გადავირჩიოთ ხელისუფლება, რომელიც ამ ყველაფერს აკეთებს. მეორე შემადგენელი ნაწილი 27 მაის მოვიდეთ პოლიტიკურ აგიტაციაში მოდავიყვანთ ახლა. დიახ, ეს არის პოლიტიკური. ის რომ სააკაშვილს არ აინტერესებს საქართველოს ისტორია და არ აინტერესებს საქართველოს ტერიტორიები, ეს არის პოლიტიკური სწორედ. ის რომ სააკაშვილი ამბობს, რომ სოხუმი არ არის საქართველოს შემადგენელი ნაწილი და ამიტომაც ლექსები არ ყოფილა სოხუმზე და გალაქტიონის ლექსი თურმე არაფერი ეგ არის პოლიტიკური. ის რომ სააკაშვილმა რამდენიმე წლის წინ გამოაცხადა, რომ რამდენიმე სოფელი დაიკარგა დიდი საქმე და თურმე აფხაზეთის ის კოდორის ხეობა და აქსნისა და ლიახვის ხეობები, ეს არის რამ ქვების გროვა, ეს არის პოლიტიკური და სწორედ ამიტომაც 27-ში უნდა მოვიდეს ყველა თბილისელი, ყველა ვისაც გული შესტივა საქართველოზე და უთხრას ერთხელ და სამუდამოდ ამ ხელისუფლებას, რომ დამთავრდა მათი პარპაშის დრო. და დამთავრდა დოქტორ დოტის მოწვევები და ის რა ქვია, ზურგზეკბენები პრეზიდენტის, ეს არ არის ქვეყნის გადარჩენის პოლიტიკა. სოზარ სუბარი, კოალიცია ქართული ოსნების წარმომადგენელი, დავით გარეჯის შესახებ საუბარს ჩვენ მატრიცის შემდეგ რუბრიკაშიც განვაგრძობთ. ისტორიკოსი ლადო მირიანაშვილი ზუსტად 2 წუთში რეკლამის შემდეგ. რეკლამის შემდეგ, როგორც დაგკვირდით, კვლავ დავით გარეჯის თემას განვაგრძობთ. ამჟამად ისტორიკოს ლადო მირიანაშვილთან ერთად. სამშვიდობო საბოლოოდ მოგესალმებით. რამდენიც მე ვიცი, თქვენ ძალიან ბევრი წლის განმავლობაში სწორედ დავით გარეჯის სწავლობთ და ერთ-ერთი საუკეთესო სპეციალისტი ხართ ამ საკითხთან დაკავშირებით. ამიტომ პირდაპირ მინდა კითხოთ დღევანდელ განცხადებებთან დაკავშირებით. მონასტერი უდაბნო საქართველოს ტერიტორიაზე არ არის. ის აზერბაიჯანს ეკუთვნის, შესაბამისად იქ მესაზღვრეების გამოჩენა სრულიად ლეგიტიმურია. ესე ვიცით, რომ ეს არის აზერბაიჯანის ტერიტორია. სამწუხაროდ ეს ასე არის. იმ ისტორიული დოკუმენტების მიხედვით, რომელიც ჩვენ ხელთ გაგვაჩნია, 1924 წლის 20 ნოემბრის დადგენილებით, აი თხემის ტერიტორიაზე გამავალი საზღვარი უკვე დაკანონდა და მონასტრის უდაბნოს მონასტრის ის ნაწილი, რომელიც სამხრეთ თხემის სამხრეთ ფერდობის გასწრივ არის გავრცობილი, აზერბაიჯანის მხარეს აღმოჩნდა. მაგრამ ამას ჰქონდა სხვა შორის ძალიან საინტერესო წინაპირობა, ის ქმედებები აზერბაიჯანის სახელმწიფოსი, რომლებიც ყოველნაირად ცდილობდნენ ხელში ჩაეგდოთ ტერიტორიები და ეს ძალიან ჭკუის სასწავლებელი მოვლენა არის. ეს უკვე პოსტსაბჭოთა პერიოდს. არა, მე გულისხმობ უფრო ადრეულ პერიოდს. აი პირველი საშიშროება ამ ტერიტორიის დაკარგვისა გამოჩნდა ჯერ კიდევ 1918 წლის 10 იანვარს. ამას ხაზს უსვამ იმიტომ, რომ ჯერ საქართველოს დამოუკიდებელი არ არის, მაგრამ რუსეთი უკვე დაშლილი არის, რევოლუცია მოხდა იქ და პრაქტიკულად 3-4 თვეა დარჩენილი სანამ საქართველოს, აზერბაიჯანის და სომხეთის დამოუკიდებლობას გამოცხადდა. დიახ, დიახ, ზუსტად ეს ის პერიოდია და ამ დროს მღვდელმონაზონი, უფროსორეთ წინამძღვარი მონასტრისა ლავრისა გერმოგენი
გაზეთ საქართველოში აქვეყნებს ძალიან შემაშფოთებელ ცნობას, რომლის მიხედვით აზერბაიჯანელი მწყემსები და გაურკვეველი შეარაღებული პირები თავს დაესხნენ წმინდა დავითის ლავრას, თავს დაესხნენ უდაბნოს მონასტერს და აიკლეს, ააწიოკეს, გაანადგურეს. ეს იყო პირველი ნიშანი იმისი, რომ აზერბაიჯანელები ყოველმხრივ შეეცდებოდნენ ხელში ჩააგდოთ ტერიტორია. და რა იყო მიზეზი ამისი? აი, გერმოგენი წერს თავის სტატიაში, როცა ვეკითხებოდითო ჩვენო, რა გინდათო, რას გვერჩითო? ეს ჩვენი ტერიტორია არისო და ამიტომ თქვენ აქ არ უნდა იყოთო, აქედა უნდა გახვიდეთო. და პრინციპში მოქმედება ამ აზერბაიჯანელი მწყემსებისა მიმართული იყო არამხოლოდ იმისაკენ, რომ გაეტაცათ ის ძვირფასი ხატები, ის საეკლესიო ჭურჭელი, რომელიც იყო დაცული ძვირფასი მეტალისაგან დამზადებული ეკლესიაში, არამედ როგორც გერმოგენი თავის წერილში გადმოგვცემს, აზერბაიჯანელმა მწყემსებმა და იმ გაურკვეველმა შეარაღებულმა პირებმა დაამტვრიეს ის რისწაღებაც ვერ შეძლეს, დააზიანეს ფრესკები და შემდეგ ცეცხლს მისცეს ის ხის ნაგებობები, რომელიც თურმე ლავრის ტერიტორიაზე ყოფილა აგებული. ამის შემდეგ მათი გადარჩენა არ მოხერხდა რამდენიმე. არა, სამწუხაროდ არ მოხერხდა და აი ეს დამოკიდებულება ნელ-ნელა შემდგომში უფრო გაძლიერდა და გაძლიერდა უკვე დამოკიდებელი საქართველოს პირობებში. აი, მაგალითად, არსებობს შემორჩენილია ნოე რამიშვილის მიმოწერა აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა მინისტრთან და იმდენად გაიხსნათ აზერბაიჯანელებს მადა, რომ გარდა დავით გარეძეზე პრეტენზიის წაყენებისა, მათ ბორჩალოს მაზრაზეც გამოთქვეს პრეტენზიები. ეს ძალიან ისეთი უცნაური ფაქტები იყო, რომელზეც ალბათ თვალის დახუჭვა არ შეიძლებოდა, შესაბამისად მენშევიკური მთავრობა ყოველნაირად ცდილობდა, რომ გონს მოსულიყვნენ აზერბაიჯანელები, აძლევდა გარკვეულ ინფორმაციას მოსახლეობასაც. თუმცა, იცით, ამაზე წინ მენშევიკური მთავრობის მოქმედება უფრო შორს არ წასულა. და აი ესეთ გაურკვეველ ვითარებაში ეს კონფლიქტი გაიყინა. და შემდგომი ეტაპი კი უკვე იყო გაწითლება საქართველოსი, როდესაც რუსებმა დაიწყეს მიზანმიმართული გაჩანაგება ქართული ტერიტორიებისა და სხვათა შორის ეს არაკლდა მეფის რუსეთის დროსაც. და ერთი მხრივ თითქოს საბჭოთა ხელისუფლების დამყარების შემდეგ ისინი ცდილობდნენ, ბოლშევიკები ცდილობდნენ, რომ სასაზღვრო პრობლემები მოეგვარებინათ, რომლებიც საკმაოდ მრავლად იყო ამიერკავკასიის რესპუბლიკებს შორის და არამარტო აზერბაიჯანთან, ეს იყო სომხეთანაც დაკავშირებით. მაგრამ ეს იყო, მე მგონი, ისეთი პირობითობა, რომელიც რეალურად პრობლემის მოგვერებას კი არა, რაღაც გარკვეული მიზნების განხორციელებას ითვალისწინებდა. და მოგვარება ეხა როგორ დაიწყო, ვითომ ბრჭყალებში ჩასმით რო ვახსენოთ. უკვე მაისის თვეში შეიქმნა სპეციალური კომისია, რომელსაც ევალებოდა სასაზღვრო პრობლემების მოგვარება. და ყველაზე საინტერესოა ის ფაქტი, რომ ამ გარკვეულად მომრიგებელი კომისიის თავმჯდომარედ, ერთპიროვნულ თავმჯდომარედ, მაშინ დაინიშნა კიროვი, რომელიც იყო აზერბაიჯანის ხელმძღვანელი პირი და შესაბამისად დაინტერესებული მხარე. მართალია, ეს მდგომარეობა მოგვიანებით შეიცვალა და უკვე თანათავმჯდომარეები ხელმძღვანელობდნენ ხოლმე კომისიის ხდომას, მაგრამ ზეწოლა მაინც იმასთან დაკავშირებით, რომ ის მიწები, რომელიც სადავო იყო მაშინ აზერბაიჯანსა და საქართველოს შორის, გადასულიყო აზერბაიჯანის მფლობელობაში, ამის მცდელობა მუდმივად მიმდინარეობდა. ბატონო, ეს ისტორიული ექსკურსი ძალიან შორს წაგვიყვანს. მოდი დავით გარეჯს დავუბრუნდეთ კონკრეტულად, ხო? აი ეს თხემი ჩვენთვის ის წარმოადგენს ისტორიულ მემკვიდრეობას. ის არ არის ჩვენთვის ტერიტორია, არ არის გორა, არ არის იქნება თხემი დავარქოთ ამას, იქნება პიკი დავარქოთ ამას, არ არის. და არამხოლოდ ისტორიულ მემკვიდრეობას, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სულიერი მემკვიდრეობა. დიახ, ისტორიული რელიგიური სულიერი, ნებისმიერ ტერმინი შეგვიძლია გამოვიყენოთ ამ შემთხვევაში. აზერბაიჯანისთვის ის უბრალოდ ტერიტორიაა. თუ ასე არ არის ეს და მათ რაღაც თავიანთი ისტორიული პრეტენზიები აქვს ამასთან დაკავშირებით. ამასთან დაკავშირებით ისე ვეკითხებოდი, რომ თქვა ისინი ამას თუ განიხილავენ რაღაც სიმაღლეთ უბრალოდ, რომელიც კარგად აკონტროლებს გარშემო ტერიტორიას, სადაც დააყენებთ თქვა რა ვიცი რაღაც იარაღს და დააკონტროლებს პერიმეტრს, ხან რაღაც არაადეკვატური შეფასებებია იმაში.
მე მაინც ერთ პასაჟს გავიხსენებ ისტორიიდან. საქმე ის არის, რომ პრეტენზიები გამოთქმული იყო აი ამ ყარაიას ველთან მიმართებაში და იმ უდაბნოს მთასთან მიმართებაში, რომელზეც დღეს გადის ეს სახელმწიფო საზღვარი, ჯერ არ არის, ეს არის ადმინისტრაციული საზღვარი, უკავშირდებოდა საძოვრებისათვის ბრძოლას. აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ზამთრის საძოვრები და აი აზერბაიჯანული მხარე ყველა დოკუმენტში, რომელიც კი კომისიაზე იყო გამოტანილი, დაჟინებით მოითხოვდა, რომ იმის გამო, რომ ის გლეხები იყვნენ ძალიან ძიმე მდგომარეობაში და არ ჰქონდათ ზამთრის საძოვრები, რომ სარგებლობაში მიეცათ. და პრინციპში ეს საძოვრები ორმხრივ სარგებლობაში იყო, ქართულ აზერბაიჯანულ სარგებლობაში. არც ერთ დოკუმენტში ჩვენ ვერ ხედავთ სხვა ვერავითარ სხვა მიზანს მათგან და სხვა მოთხოვნას, რომელიც გაჩნდა სხვათა შორის ამ ბოლო დროს. ეს ერთი იყო ალბანური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებად გასაღება იმ დავით გარეჯის უძველესი ქართული სამონასტრო კომპლექსისა. და ცხადია, არაფერი საფუძველი ამისი არ აქვს. ფსევდო აზერბაიჯანელი მეცნიერები უბრალოდ სიტყვიერად ამბობენ ამას, რომ ეს ალბანური კულტურის ძეგლებია, მაგრამ მათ ცხადია არანაირი დამამტკიცებელი საბუთი არ აქვს. ჩვენ გვაქვს დამამტკიცებელი საბუთი, რომ დავით გარეჯი, ყველა ის მონასტერი, ყველა ის შენობა, რომელიც შედის ამ კომპლექსში, იმიტომ კომპლექსი ძალიან დიდია, ნამდვილად ერთი მთლიანი კომპლექსის ნაწილია და ნამდვილად ქართული კულტურის. პირველ რიგში უნდა გითხრათ, რომ არის ძალიან საინტერესო ნაშრომი, ისტორიული ატლასი, რომელიც აკადემიკოს დავით მუსხელიშვილის რედაქტორობით არის გამოსული, სადაც უძველესი დროიდან დაწყებული საუკუნეების განმავლობაში თუ როგორ იცვლებოდა საქართველოს საზღვრები, არა მარტო ამ მონაკვეთზე, არამედ ზოგადად მთლიანობაში, ძალიან კარგად არის გადმოცემული. აი ამ ატლასს თუ გადახედავთ და მიადევნებთ თვალს, იქ ნახავთ, რომ აქ მართალია ესეთი საკმაოდ საეჭო ტერიტორია არის კი ბატონო, იქ ალბანური კულტურაც მეზობლად იყო, ყვაოდა ასე ვთქვათ, მაგრამ ამ ატლასის მიხედვით, რომელიც ზეპირად კი არ არის შედგენილი, როგორც ზოგიერთი მეცნიერები და უშუალოდ მეზობელ ქვეყნებში ადგენენ ხოლმე, არამედ ის არის დაფუძნებული კონკრეტულ ფაქტებს, კონკრეტულ ისტორიულ დოკუმენტებს, მატიანეებს, ამის მიხედვით ეს ტერიტორია ყოველთვის იყო საქართველოსი. და სხვა შორის ამაზე მიუთითებს მეექვსე საუკუნის შესახებ დაცული ცხოვრება წმინდანისა, წმინდა დავითისა, რომელიც იყო მეექვსე საუკუნის მოღვაწე. და აქ არის ესეთი ამბავი მოთხრობილი, როდესაც რუსთაველი ერთ-ერთი წარჩინებული პირი ბუბაქარი სანადიროდ ყარაიას ველზე არის გამოსული და იქ ხვდება წმინდა დავითს. ესე იგი, მაშინ იმ პერიოდშიც, მეექვსე საუკუნეშიც, როდესაც რუსთაველი დიდებული წარჩინებული პირი სანადიროდ გადიოდა, ცხადია, ის მეზობელ სახელმწიფოში კი არ გადადიოდა, ის გადიოდა იმ თავის მხარეში, თავის სამფლობელოში. აი აქედანაც კი ჩანს წმინდანის ცხოვრებიდან, რომ ეს ყოველთვის საქართველოსი იყო. და პლუს ამას ის კულტურული მემკვიდრეობა, რომელიც შემორჩენილი არის დავით გარეჯის მონასტრებში და კონკრეტულად ჩიჩხიტურში, უდაბნოში, იგივე წმინდა დავითის ლავრაში, ბერთუბანში, ეს არის წმინდა ქართული. ამას ადასტურებს ის ფრესკული მოხატულობა, ის წარწერები, არა მარტო მე არ გულისხმობ წარწერებში მარტ ფრესკულ წარწერებს, აქ არის უამრავი პილიგრიმული მომლოცველთა ნაკაწრი წარწერები. და სხვა შორის ძალიან მნიშვნელოვანი არის ისიც, რომ ამ წარწერებს შორის არის არა მარტო ქართული წარწერები, არამედ არის სხვა ენებზე შესრულებული წარწერები, იმიტომ რომ ეს იყო მნიშვნელოვანი სულიერი ცენტრი არა მხოლოდ ქართველთათვის, არამედ ზოგადად კავკასიელთათვის, რომლებიც ჩამოდიოდნენ აქ მოსალოცად. და ერთ-ერთი მიზეზი გახდათ სწორედ ის, რომ იერუსალიმის მადლის მესამედი იყო დავანებული დავით გარეჯი. ეს ძალიან საინტერესო ისტორია, იერუსალიმის მადლის მესამე. აი, ჯერ როგორ იზომება იერუსალიმის მადლი და მერე სამათრო იყოფა, ეს ძალიან საინტერესოა. ხო, აი, მოკლედ გეტყვით ამაზე. ეს ისტორია სხვათაშორის ქართლის ცხოვრებაში არის დაცული და ჯერ ეს ერთი ეს ისტორია წარმოაჩენს წმინდა დავითის რაღაც არაჩვეულებრივ ბუნებას, რომელიც მისი ცხოვრებიდანაც ჩანს. და მის ცხოვრებაშია ზუსტად ეს მოთხრობილი, რომ როდესაც წმინდა დავითი თავის მოწაფეებთან ერთად იერუსალიმის მოსალოცად გაემგზავრა, მან იმდენად უბრალო ადამიანად, იმდენად უღირსად ჩათვალა თავი, შესულიყო იერუსალიმში და თქვათ გაევლო იმ ქრისტეს მიერ დაკტოვებულ ნაკვალევზე, რომელიც ყველგან იყო ალბათ იქ იერუსალიმში, რომ
Man შეუშვა მოწაფეები იერუსალიმში, მაგრამ თვითონ ფეხი არ შეადგა. მოსალები უფრო ღირსებად ჩათვალა. ამ შემთხვევაში ისინი იყვნენ ახალგაზრდები და წმინდა დავითი თვლიდა, რომ ახალგაზრდებს შეეძლოთ ეს სოდები მოენანიებინათ. ის უკვე ამისთვის არ იყო იმას აკისა. Da imisatvis rom ragatsa saxsovrat tsamoigo da es chvel arsebulda khristianeb shoris eulogia erkva es samaxsovro tsamogebul ragatsa nivts romelis mokonda tsminda adgilidan eulogia tsamoigo sami ubralo titkos riqis kva romlebits man aigo madlis mtidan sadats is shecherda sanam isigi gadaqvetda rom ak darchenilio და აი როდესაც ამ სამი ქვით მოწაფეების მობრუნების შემდეგ ის გამოუყვა ისევ გზას უკან საქართველოსაკენ, ამ დროს ხილვა ჰქონდა იერუსალიმის პატრიარქს და ამ ხილვაში მას ემცნო, რომ მთელი იერუსალიმის მადლი ამ სამი ქვის სახით ვიღაც ერთ ქართველ წარჩინებულ ბერს უნდა გაეტანა და იერუსალიმი ჩდებოდა სიწმინდის გარეშე. მან დევრები დაადევნა მაშინვე ამ დევრებმა სთხოვეს წმინდა დავითს, რომ შეხვედროდა იერუსალიმის პატრიარქს და თქვენ წარმოიდგინეთ, ეს იყო უდიდესი პატივი, როდესაც თვითონ იერუსალიმის პატრიარქი სთხოვდა აუდიენციას და წმინდა დავითმა ამაზე უარი თქვა და მან თქვა, რომ მეო არ შევედი იერუსალიმში, იმიტომ რომ არ ჩავთვალეო თავი ღირსათო. Da ekha rogoro audiencis gulistvis me kho arzavalo ak sheval Jerusalemshi man uari ganatskhada, magram is ori kva man daabruna. Da is erti kva, rodesats aes ambavi miutanes Jerusalemis patriarchs, Jerusalemis patriarchma tkva ro es imdan tsminda adamiani qopilao rom de is erti kva tsaiqos da Jerusalemis madlis mesamedi gaiqoloso. Da is madlis mesamedi chamoitana tsminda Davidma garechi. Ის დაავანა და მე რო ამის წინ ვახსენე ის აურაცხელი პილიგრიმული წარწერები არაქართული კავკასიელების და ის ხალხი ჩამოდიოდა სწორედ ამ მადლისთვის. სწორედ ამისთვის, დიახ, ამ მადლისთვის, იმიტომ რომ იერუსალიმში მოსალოცა წასვლა არ იყო მარტივი საქმე. ჯერ ეს ერთი სახიფათო იყო ძალიან, მეორეც ერთი გარკვეულ ფინანსურ საშუალებებს მოითხოვდა. აქედან გამომდინარე, ცდილობდნენ ხოლმე რომ საქმე ერთგვარად გაეადვილებინათ და რახან მესამედი მადლისა იყო გარეჩი დავანებული, სამჯერ მისვლით და მოლოცვით ისინი იერუსალიმის მოლოცვის მადლს იღებდნენ. და სხვათაშორის ეს ტრადიცია დღესაც არსებობს. ძალიან საინტერესო ისტორიაა. ბატონო, კიდე ერთი რაღაც მინდა გითხოთ, ისევ დღევანდელობას უნდა აუბრუნდეთ. მე მახსოვს, რომ ბოლო წლების განმავლობაში საქართველოს თავრობას შევარდნაძის პერიოდშიც არაერთხელ ჰქონდა მცდელობა, რომ რაღაცნაირად, არ ვიცი, ამას როგორ ქვია, გაეცვალა ტერიტორია აზერბაიჯანისთვის. სწორი ბრძანდებით, დიახ. ხო, ესე ქვია, ალბათ, გაცვალა ტერიტორია, შეიძლება რაღაც ტერმინი არსებობს. შემდეგ ეს პროცესი თითქოს შეჩერდა, თუ ჩავარდა, თუ რამდგომარეობა აქვს? სამწუხაროდ ეს პროცესი ჩავარდა, მე საქმის კურსში ვარ იმდენად რამდენადაც აი იმ დემარკაციის და დელიმიტაციის კომისიას ყავდა გარკვეული მრჩეველთა საბჭო მეცნიერებისა და რამდენიმე შეხვედრაში მეც მივიღე მონაწილეობა, შესაბამისად ვიყავი კურსში თუ რა ხდებოდა. საქართველოს ხრიდან იყო შეთავაზება მართლაც ტერიტორიის გაცვლისა, მაგრამ ამაზე აზერბაიჯანმა განაცხადა კატეგორიული უარი და ისე ორი მოსაზრების გამო, ერთი რომ ეს არის სტრატეგიული სიმაღლე და მათ არ უნდათ ამ სტრატეგიული სიმაღლის დათმობა და მეორე ის რომ აქ ეს ქართული კი არა ალბანური კულტურის ძეგლები არის, რომლებიც შესწავლა საჭიროებს და მათ არ სურთ მათი მოცემა. ეხლა იცით, ძალიან ძნელი არის რაღაცა კონკრეტულად თქვა, როგორ უნდა მოიქცეს სახელმწიფო. დიახ, რა შეიძლება გაკეთდეს, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში მე გეტყვით ერთს, იცით, აი ეს ტერიტორიის გაცვლა არ არის ჩვენი მხარის მოფიქრებული. ეს პრაქტიკა სოფლიოში არსებობს. და მე შემიძლია, მე მახსოვს შემთხვევები, როდესაც აზერბაიჯანთან გაიცვალა კიდევაც რაღაც ტერიტორიები. ეს არ იყო ამ შემთხვევაში გარეჯი არა, მაგრამ სხვა ტერიტორია. ბოლოს გადაცვალეს ეს. არ ვიცი, მე ამაზე ვერაფერს გეტყვით, მაგრამ აი შემიძლია მრავალრიცხოვანი მაგალითიდან მოგიტანოთ ორი მაგალითი. როდესაც საფრანგეთმა გაუცვალა ტერიტორია, დაუშვათ ერთ-ერთ პატარა სახელმწიფოს, რომელიც მის სამხრეთ ნაწილში მდებარეობს და იგივე ლუქსემბურგს, რომელიც მის სამხრეთ აღმოსავლეთ ნაწილში მდებარეობს. ეს პრობლემა არ იყო.
იმის გამო, რომ ესენი არიან ცივილიზებული, უკვე დემოკრატიული, საბოლოო ჩამოყალიბებული სახელმწიფოები, მათ ესმით ერთმანეთის პრობლემებისა და შესაბამისად ცდილობენ, რომ ერთმანეთს ანგარიში გაუწიონ. ჩვენ ვართ პოსტსაბჭოთა სივრცის ქვეყნები. ჯერჯერობით ჩვენთან არც დემოკრატია არის ისე განვითარებული, როგორც ევროპულ ქვეყნებში. ჯერ კიდევ ბევრი რაღაცა გვაქვს სასწავლი. ამიტომ მე ნაკლებად მგონია, რომ აი ამისთანა პოსტსაბჭოთა სივრცეში გადაიდგას ისეთი ნაბიჯები, როგორც გადაიდგა დაუშვათ საფრანგეთში. ანუ უნდა პირდაპირ უნდა ვთქვათ, მაშინ ესე შევაჯამოთ რაღაცნაირად, რომ სამწუხაროდ ამ ეტაპზე გნებოთ ამას ქვეყნების, ამიერკავკასიის ქვეყნების განვითარება დავარქვათ, გნებოთ ისტორიის კონკრეტული ეტაპი დავარქვათ. უდაბნოს მონასტერი აზერბაიჯანს ეკუთვნის, მათ შეუძლიათ იქ დააყენონ უნდათ მესაზღვრეები, უნდათ რაც უნდათ ის დააყენონ და ნუ ეს ესეა და ამას არაფერი არ შეიძლება. უდაბნოს მონასტერი აზერბაიჯანს არ ეკუთვნის, ეს არის ქართული სულიერების ტერიტორია, რომელზეც დგას უდაბნოს. მაგრამ უბრალოდ აი იმ ჩვენი უბედობის გამო სამწუხაროდ საზღვარი, რომელიც ჯერ არ არის დემარკირებული, მე არ ვიცი, მაშინ როგორ არის ეს აზერბაიჯანის ხარ, ისე და ისე თუ არ არის დემარკირებული, მაშინ აზერბაიჯანისაც ჯერ არ არის. ჯერ არ არის, ჯერ არის სადავო ტერიტორია. ამიტომ ჩვენთვის ცოტა უცნაურია იგივე საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადება, რომ რაღაცა შეთანხმება თითქოს მიღწეული 1994 წელს. ამ შეთანხმების შესახებ აი იმ შეხვედრების დროს მე რომ მოგახსენეთ, მიმდინარეობა არაფერი არ თქმულა, ჩვენთვის არაფერი ყოველ შემთხვევაში არ უთქვამთ. არავითარი ინფორმაცია ამის შესახებ ჩვენ არ გაგვაჩნია. შესაბამისად, სანამ არ მოხდება დემარკაცია, დელიმიტაცია ამ ტერიტორიის, ჯობს თავი შევიკავოთ. გასაკვირველია, ჯობს შევიკავოთ თავი განცხადებებისაგან და არ თქვათ, რომ ეს არის ან აზერბაიჯანის, ან საქართველოსი. ეს არის უბრალოდ აქ გატარებული არის ადმინისტრაციული საზღვარი, რომელიც უნდა ამის დელიმიტაცია და დემარკაცია მოხდეს მომავალში. დიდი მადლობა, ლადო მირიანაშვილი, ისტორიკოსი იყო ჩვენი სტუმარი რეკლამის შემდეგ მატრიცაში თბილისის წყალდიდობაზე. შესაძლო მიზეზებზე და შედეგებზე კავკასიის გარემოს დაცვითი ქსელის წარმომადგენელი კახა ბახტაძე ზუსტად 2 წუთში. თორმეტ მაისს თბილისის სტიქიური უბედურების ზონად იქცა. 2 საათიანმა წვიმამ დედაქალაქის პრაქტიკულად სრული პარალიზება გამოიწვია. დაიღუპა 5 ადამიანი. ასე გამოიხურებოდა ვახუშტის ხიდის ტერიტორია ღამის 12 საათისთვის. იქით გამოწვეული ზარალი ჯერ ბოლომდე შესწავლილი არ არის, თუმცა საუბარი რამდენიმე მილიონ ლარზეა. რა გახდა ასეთი მასშტაბის კატაკლიზმის მიზეზი? შესაძლებელი იყო თუ არა წყალდიდობის შედეგების პრევენცია და რა უნდა გაკეთდეს მომავალში? მატრიცაში კავკასიის გარემოს დაცვითი ქსელის წარმომადგენელი კახა ბახტაძე. სამშვიდობისა კახა, მადლობა მოგზანებისთვის. ეს კადრები, რომელიც ახლა ნახეთ, ეს რბილად რო ვთქვა, ჩთანბეჭდავია, ხო? ხა არც ერთი არა ვარ პატარა ბავშვი, მაგრამ ესეთი რამ თბილისში, თან ვახუშტის ხიდზე მე არ მახსოვს. განსაკუთრებული წვიმა მოვიდა ორი დღის წინ თბილისში. არა, განსაკუთრებული არაფერი არ მომხდა რა, ისეთი რაც საქართველოში თბილისში არ ყოფილა. ნალექების ის რაოდენობა მოვიდა რამდენიც 2009 წელს მაგალითად მოვიდა უბრალოდ თბილისის სხვა ნაწილში და ფიქსირდა. და აქ სხვა პრობლემებთან მქონდა საქმე და ეს ნალექის იგივე რაოდენობა საქართველოს სხვა ნაწილში პერიოდულად მოდის და საკმაოდ ხშირი არის მსხვერპლის, ადამიანური მსხვერპლის და ეკონომიკური ზარალი. თუმცა ამ შემთხვევაში თბილისში იყო იმ ადგილად, სადაც მოსახლეობა საკმაოდ მჭიდროდ არის დასახლებული, აქტიურობა არის, ეკონომიკური აქტიურობა აქტიურობით გამოირჩევა და ამიტომ ზარალიც საკმაოდ თვალშისაცემი იყო და ეს ეფექტიც საკმაოდ თვალშისაცემი იყო. საერთოდ მე ჩემ დაკვირვებას გეტყვით, თუ შეიძლება არა პროფესიონალის ბოლოხანებში
Поврам да имеш лизгам во лобашит, пили сурит. Цуима рагаснери тропикул цуимем за даем за осам. Рагас схва масштаби, ах ти тхо схва зала. Амбо беру е рагас каремус чеицуала рагас датфоба, а се глобалури датфоба, а се шинг мора. Но ашкара джунглепши убзум ханда хантаос. Еткон се рагас гарко лицулеби. Твалит твалчи се цемиарис, а рамарто сакартолу што соплиоши. Ეს კლიმატური ცვლილებები საკმაოდ ნათელია და მთელი მსოფლიო ამასთან დაკავშირებით საუბრობს. ეს ბუნებრივი კატასტროფებიც გააქტიურებულია, თუმცა თბილისში მომხდარია ეს წყალდიდობა, შეიძლება სხვა სხვა მხრივ, ასე ვთქვათ, წავიდეთ და სხვანაირად ვიმსჯელოთ ამ პრობლემაზე და ამ შედეგებზე. ეს წყალი, ასე ვთქვათ, და წყალდიდობის პრობლემა, წყალმოვარდნის პრობლემა თბილისთვის ძალიან დამახასიათებელი იყო 19-20 საუკუნეებში. მტკვრის ნაპირები საკმაოდ აქტიურად იტბორებოდა, იქ ასე ვთქვათ, ისეთ შენობები ძალიან ნაკლებად შენდებოდა, რომლებიც საკმაოდ კვიდრი იყო და უფრო მოტივტივი, ასე ვთქვათ, შენობებზე ხდებოდა რაღაცა სხვადასხვა ტიპის აქტივობები. შემდეგ მოხდა კალაპო თბილისის მტკვრის მდინარე მტკვრის კალაპოჩი მოქცევა. გაკეთდა ეს სანიაღვრე სისტემა, ეს სანიაღვრე სისტემა დაახლოებით 40-50-იანი წლებში, 60-იან წლებში შეიქმნა და ამ დროის შემდეგ უკვე პრაქტიკულად ამ სანიაღვრე სისტემაში არაფერი აღარ მომხდარა. პრობლემები აღარ ქონია. დიახ, ანუ პრობლემები არ ქონია, გარკვეული პრობლემები იყო, როგორ არ იყო, მაგრამ ნახლება მასშტაბები ესეთი არ ყოფილა, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ეს გათვლილი იყო იმ დროინდელი მოსახლეობის რაოდენობაზე და გარკვეულწილად ერეოდა ამას. შემდეგ დაიწყო, ასე ვთქვათ, 90-იანი წლების შემდეგ აქტიური განვითარება 2000 წელშიც, ეს უკანონმშენებლობები საკმაოდ აქტიურად, ტყეების ჭრა, არა მარტო თბილისის შემოგარენში, არა მთელ საქართველოში და ამან გარკვეული პროცესები გამოიწვია. ძალიან ხშირად გვახსოვს, ჩვენ უბრალოდ არ გვინდა ხოლმე რომ რაღაცა გავიხსენოთ, რამდენიმე წლის წინანდელი, ასე ვთქვათ, ფაქტები იყო, რომ ეწყერი მოწდა მაგალითად ახალ გადასასვლელ გზაზე, იქ ერთი ადამიანი დაიღუპა, ეს განსამართლის ადგური, ასე ვთქვათ, თლიანად დაფლო ამ მეწყრულმა პროცესმა. 2009 წელს იყო იქ თბილისის შემოსასვლელში თლიანად დატკორილი იყო, ეხლა გასულ წელს იყო რეგიონებში კიდე უფრო ძალიან ბევრი ფაქტი ქონდა. დიახ, თბილისშიც ეს სანიაღვრე სისტემა პრაქტიკულად მოიშალა. მეორე საკითხია პასუხისგებლობა. კიდევ ეს ვინ აგებს პასუხს ამ სანიაღვრე სისტემის მართვაზე? გვახსოვს ჩვენ რომ მოხდა, ასე ვთქვათ, ვიცით ყველამ და ჩვენთან კარგად ვზნეობთ, რომ გაიყიდა ეს თბილისის წყალი, კომპანია გაიყიდა და ასე ვთქვათ, წყლის მიწოდების სისტემით გაიყიდა საკანალიზაციო სისტემით, სანიაღვრე სისტემაზე პასუხისგებლობა არავინ არ აიღო. კიდევ ერთი საკითხი, სანიაღვრე სისტემას ფული არ მოაქვს თავისთავად, მისი ყიდვა არავის არ ჭირდება ეს. რა თქმა უნდა, დიახ, ის არის ის პასუხისგებლობა, ის ვალდებულება, რომელიც კომპანიამ, რომელიც ამას ყიდის და სახელმწიფომ, რომელიც ამას, ასე ვთქვათ, ყიდის, უნდა გადასცეს კომპანიას, რომელიც ამას ყიდულობს და მე შემდეგ მან აიღოს ამის მართვას თავის ხელში, რადგანაც ეს არის ერთი სისტემა და ერთად ფუნქციონირებს. თუმცა ეს არ მომხდარა, ამას დაემატა ის, რომ არავინ არ ფიქრობდა, ასე ვთქვათ, ამ სისტემის შენარჩუნებაზე, იმიტომ რომ ეს წყალმოვარდნები, ასე ვთქვათ, ეს ნალექები, უხვინალექი გარკვეულ პერიოდულობით ხასიათდება, სულ ესე არ არის, ამიტომ რაღაცა გადაივლიდა და ავიწყდებოდა, ასე ვთქვათ, მთავრობას, ხელისუფლებას, მოსახლეობას და ამაზე არც არავინ არ ფიქრობდა. და მიდიოდა სხვა ტიპის პროექტები, ეს ასე ვთქვათ, რასაც ჩვენ ხედავთ, ასე ვთქვათ, კარგად ჩანს და ეს პროექტები, ასე ვთქვათ, ის რომ რაღაც პრევენციული ღონისძიებები გაეტარებინა სახელმწიფოს, ამაზე ძალიან ნაკლები რეალურად რომ მუშაობდეს სანიაღვრე სისტემა, რომ მუშაობდეს კოლექტორების სისტემა, ასეთი რამ არ მოხდებოდა თქვენ ამ მოდით კოლექტორებს მარტო დიახ, აი მოდით ესეთ რაღაცაზე ვიფიქროთ, ამ კატასტროფების მართვის ციკლზე, თვითონ ბუნებრივი კატასტროფების მართვის ციკლზე, რომელიც სხვადასხვა რამდენიმე ჯაჭვისგან შედგება. ერთი არის მონიტორინგი, მონიტორინგი ნიშნავს, რომ მუდმივი მონიტორინგია საჭირო, მუდმივი, ასე ვთქვათ, ყურადღების ქვეშ უნდა იყოს ესეთი ტიპის ობიექტები, რომლებიც პასუხისგებელია, ასე ვთქვათ, უსაფრთხოებაზე, მოსახლეობის უსაფრთხოებაზე. მეორე არის შემდეგ პროგნოზირება და არიან სპეციალური სამსახურების სამინისტროები, რომლებიც ვალდებულები არიან გააკეთონ პროგნოზირება, რა, ასე ვთქვათ, ნალექის რაოდენობის შემთხვევაში რა შეიძლება მოხდეს ქალაქში ან თბილისში ან სხვადასხვა რეგიონებში. შემდეგ არის უკვე პრევენცია და პრევენცია არის ის ღონისძიებები, რომ ჩვენ თავიდანვე, სანამ რაღაცა მოხდება, მანამდე გავაკეთოთ, რომ ეს თავიდან ავიცილოთ და ბოლო არის რეაგირება და ერთადერთი, ასე ვთქვათ, რგოლი ამ შემთხვევაში, რომელმაც იმუშავა, იყო რეაგირება, დიახ, და იყო სამშობლო ჯგუფები, რომლებიც გავიდნენ.
დანარჩენ არცერთგულს ამ შემთხვევაში არ უმუშავია, არაფერი არ გაკეთებულა და სამწუხარო იყო ისიც რომ ასე ვთქვათ მე იმ ღამეს მთელი ღამე უყურებდით, მანამ საწვიმარო დაიწყო გასულიც ვიყავი სახლიდან და ხედავდით რა ხდებოდა სახლში ძალიან გვინდოდა რომ გვენახა ასე და მაინტერესებდა პირადად როგორ მოხდებოდა ამ ყველაფრის კომუნიკაცია არცერთ ტელევიზიას გულისხმობ სახელმწიფო ტელევიზიას და მაუწყებელს ასე ვთქვათ საზოგადოებრივ მაუწყებელს არ გადმოუცია რა ხდებოდა ქალაქში რა ხდებოდა ქვეყანაში და როგორ უნდა მოქცეულიყვნენ ადამიანები ეს არის რაღაცა დასაწყისის დასაწყისი ეს არის ის ძალიან მნიშვნელოვანი იმ დროს გადიოდა რაღაც ფილმი თუ რაღაც გადაცემა გასართობი გადაცემა იმ დროს როცა შეიძლებოდა თითოეულად უნდა ვთქვა რომ რეალ ტივიზე იყო გადაცემა დიახ მხოლოდ რეალ ტივიზე დიახ მხოლოდ რეალ ტივიზე იყო აბსოლუტურად დაგეთანხმები თუმცა რეალ ტივიც ამას ისეთ ფორმაში გადმოსცემდა რომ ადამიანებს პირიქით ასე ვთქვათ ადამიანებს შექმნიდა პანიკას და მეც არაფერს და იყო ასე ვთქვათ აქცენტი გაკეთებული რამდენი ადამიანი რამდენი ბავშვი გარდაიცვალა და დაიხრჭო თუ არ დაიხრჭო ხო ძალიან ისეთი დავალებები გასცა პრეზიდენტმა დიახ მოდი თანამდებობა გამიშვენეთ ჩვენ ამას რა უნდა გაკეთდეს როგორ უნდა გაკეთდეს მაგრამ იყო მე მგონი ესეთი დიახ დავალებები უფრო იყო ისე აი ამ ასე ვთქვათ ოსთ რეაბილიტაციაზე გაცემული და არაფერი არ იყო გაცემული იმაზე რომ ეს წინასწარ გარკვეულწილად უნდა იყოს გათვლილი, დათვლილი ეს ახალი შენობების მშენებლობა და იქიდან ამ ადამიანების გასახლება ერთი უბნიდან არაფერს არ ნიშნავს და ბარაკებიდან გამოყვანა და ახალი შენობების შესახლება. ეს არის მართვის ციკლი, რომელსაც შემუშავება ჭირდება, კარგად დაგეგმვა ჭირდება და მთელი ქვეყნის მასშტაბით უნდა ხდებოდეს ამის ასე ვთქვათ დათვლა და ამის დანერგვა. როცა ვლაპარაკობთ რაღაც ახალ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე ან ქალაქ მშენებლობაზეც, ხო? მანამდე გარემო უნდა შევისწავლოთ, უნდა ვიცოდეთ რა გარემოში ვცხოვრობ. წინასწარ ყველაფერი გარკვეულწილად რაც შეიძლება მაქსიმალურად უნდა იყოს დათვლილი. არსებობს ისეთი ადგილები, სადაც შეიძლება მოსახლეობას გარკვეული საფრთხე ქონდეს, თუმცა მოსახლეობა ამ საფრთხეების შესახებ უნდა იცოდეს და უნდა იცოდეს როგორ უნდა მოიქცეს ამ საფრთხეების დროს და ეს საქართველოში არ ხდება. არის ის მოსახლეობამ რა უნდა გააკეთოს? მოსახლეობა არის პრაქტიკულად, ასე ვთქვათ, ხელცარიელი ყველაფრის წინაშე და თუ ვინმე გადარჩება, ნუ გადარჩება და ახლავეთ ესეთი მდგომარეობა გვაქვს. და თბილისში უბრალოდ ის თბილის დაემთხვა რო აქ მოვიდა, დაემთხვა რო ძალიან ბევრმა ადამიანმა ნახა, ძალიან ბევრმა კამერამ ეს ასე ვთქვათ გადაიღო, გავიდა ყველა ასე ვთქვათ ტელევიზიაში, თუმცა საქართველოში ძალიან ჩვეულებრივი შემთხვევაა, რომ ამხელა ნალექი მოდის და ძალიან ბევრი ადამიანი. ეს შემთხვევა ჩვენ თბილისში საუბარი უბრალოდ იმიტომ დავიწყეთ, რომ თბილისში არ ყოფილა ბოლო ხანს ასეთი კატაკლიზმები თორე თავისთავად კახეთს ყოველ ზაფხულს ისე ჩარესხავს და გადარესხავს ხოლმე რომ ჩვენ აი არ უნდა დაგვაუწყდეს და ძალიან მნიშვნელოვანია რომ იმას ვლაპარაკობთ იძულებით გადასახლებულ ადამიანებზე და არის ეს ამ ადამიანების რაოდენობა დაახლოებით 350,000-დან 400,000 ადამიანამდე 100,000 ადამიანი ყავს ჩვენ ეგო მიგრანტები მთელი საქართველოს სხვა საქართველოს სხვა ტერიტორიებიდან სხვადასხვა ტერიტორიებიდან და ეს საკმაოდ დიდი ციფრი არის საქართველოს მოსახლეობისთვის ძალიან დიდი ციფრია და ამაზე რაღაცნაირად არც არავინ არ ფიქრობს რა არის ამის მიზეზი და ეს არ არის მარტო ადამიანების გადასახლება და ეს არ არის ზარალი რომ რაღაცა სახლი დაენგრა ეს ამ ყველაფრის უკან დგანან ოჯახები ამ ყველაფრის უკან დგას ის რომ ისინი სხვადასხვა ახალ გარემოში მიდიან, იქ ადაპტაცია ჭირდება და ოჯახებს, იქ ყველაფრის შეცვლა ჭირდება პრაქტიკულად. ელემენტარულად ამის უკან დგას ის, რომ ესეთი კატაკლიზმები საერთოდ ძალიანად შეიძლება შეცვალოს რელიეფი ამ კონკრეტულ რეგიონში, რაც შემდგომი კატაკლიზმების მიზეზი გახდება. რა თქმა უნდა, და ეს რელიეფი შეცვლი გვაქვს ზემო აჭარაში პრობლემები, დღესაც იყო საუბარი ამაზე, საკმაოდ ისე ვთქვათ, ძაფრია და ის ჯერჯერობით ასე ვთქვათ, არანაირი კონკრეტული ნაბიჯები, სერიოზული ნაბიჯები ამ მიმართულებით არ იდგება. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის ის, რომ არ არის სათანადო დაფინანსება, ასე ვთქვათ, ამ პრობლემების მოგვარების, არ არის დაფინანსება ამ მონიტორინგის, გარკვეულწილად რაღაცა კეთდებოდა, თუმცა შარშ არ მინდა გითხრათ, საერთოდ არაფერი არ გაკეთებულა კიდე და რაღაცა ასე ვთქვათ, რა მიმართულებით მივდივართ, გარკვეულწილად ჩვენთვის პირადად გაუგებარი არის, იმიტომ რომ რაღაც იმის მაგურად რომ ვიფიქროთ იმაზე, რომ რაღაცა ქვეყანაში იყოს განვითარება და ეს განვითარება იყოს გრძელვადიანი და არა მოკლევადიანი და მოკლევადიან ეფექტზე გათვლილი, პირიქით ეს ყველაფერი რაღაც ვაკეთებთ, იდება ამხელა რესურსი სხვადასხვა პროექტში, იგივე რაღაცა განახლების გზები, გზის განახლება იქნება თუ ახალი შენობების ასე ვთქვათ რეკონსტრუქცია და შემდეგ ეს შენობები და გზები ისე ამ წყალს და მიაქვს დიახ. დიდი მადლობა, კახა, ძალიან ოპტიმიストური არ გამოგვივიდა საუბარი. ანუ ისე ვიქავართ, სადაც ვიყავით, მოსახლეობა თვითონ უნდა მიხედოს თავის თავს. არ უნდა მიხედოს და სახელმწიფოს ვალდებულება სწორედ ეს არის, რომ ვიფიქროს ამაზე და ეს ციკლი აწყოს. ეს არის ძალიან მარტივი, ასე ვთქვათ, ამაზე მთელი მსოფლიო სხვადასხვა ქვეყნები მუშაობენ და შესაძლებელი არის ამ მოდელები არსებობს. ძალიან რა თქმა უნდა და ამის მარტივად გადმოყება. ძალიან დიდი მადლობა, კახა ბახტაძე იყო ჩვენი სტუმარი, საუბრობდით ეკოლოგიაში არსებულ პრობლემებზე, მატრიცაში კი მხოლოდ ერთი ელემენტის ძლო დაგვრჩა.
გასულ კვირას ეგრეთ წოდებული ნაციონალური საინფორმაციო საშუალებები მკითხველსა და მაყურებელს ქვეყანაში მიმდინარე უპრეცედენტო, გრანდიოზული და სხვა აღმატებითი ეპითეტებით ჩემგული აღმშენებლობა განვითარების პროცესების გარდა ძირითადად მოსკოვის ამბებს უყვებოდნენ. რუსეთის ახლადარჩეული ძველი პრეზიდენტის ინაუგურაციის შემდეგ განვითარებული ამბები საქართველოს პრეზიდენტის სახალისო, მაგრამ მაინც ძალიან ერთგვაროვან გამოსვლებზე ბევრად უფრო საინტერესოა. მით უმეტეს ქართული ნაციონალური არხების გაშუქების სპეციფიკური სტილის გამო. არსებობს მოსაზრება, რომ საბჭოთა, მათ შორის ქართული საბჭოთა ხელოვნების წარმატების მიზეზი გამარჯვებული სოციალიზმის ქვეყანაში არსებული ტოტალური ცენზურა იყო. წერლებს, რეჟისორებს, მხატვრებს სისტემა პრაქტიკულად ყველაფერს უგზავნებდა. არაგზალული თემები ძირითადად კომუნისტური პარტიის ბრძნული გადაწყვეტილებებითა და საბჭოთა წყობილების უპირატესობებით შემოიფარგლებოდა. შესაბამისად, როგორც ხელოვნების კრიტიკოსები ამტკიცებენ, საბჭოთა არტისტებმა სპეციფიკური, ალეგორიული სახელოვნებო ენა შექმნეს. ენა, რომელიც მათ საშუალებას აძლევდა არაპირდაპირი, იგავური მეთოდებით მოეთხრათ მაყურებლისთვის და მკითხველებისთვის ქვეყანაში არსებული პრობლემების შესახებ. საქართველო დღეს ძალიან გავს გვიან საბჭოთა კავშირს, ისეც როგორც ჩემი თაობის ადამიანებს ახსოვთ. თავი დავანებოთ ცენზურას. გაუთავებელი საუბარი შეინების, პროგრესის, წარმატებების შესახებ ნაციონალური არხების საინფორმაციო გამოშვებებში. პრეზიდენტის უსასრულო გამოსვლები გაუგებარ თემებზე. მთავრობის ახალ-ახალი ინიციატივების ტირაჟირება, პროგრამა ვრემიას საუკეთესო ტრადიციებს იმეორებს. იმავე ტრადიციის ნაწილია კონკრეტული ქვეყნის ამოჩენება და იქ მიმდინარე ყველა ნეგატიური მოვლენის უსასრულო განხილვა. საბჭოთა კავშირისთვის ასეთი ქვეყანა უპირველესად ამერიკის შეერთებული შტატები იყო. იმათ, ვინც 30 წელზე უფროსია, ნამდვილად ემახსოვრებათ ამერიკელი ექიმის, ჩარლზ ჰაიდერის თეთრ სახლთან შიმშილობის ეპოპეა. ჰაიდერი თითქმის 9 წლის განმავლობაში შიმშილობდა და მთელი ამ დროის განმავლობაში საინფორმაციო პროგრამა ვრემიას უცვლელი გმირი იყო. საქართველოს კაც თავისი ანტაგონისტი, რუსეთი. ამიტომაცაა, რომ ქართული ტელევიზიების ეთერში, სადაც საერთაშორისო ამბებად ძირითადად ბოლივიასა და გვინეაში მომხდარი ავტოკატასტროფები სახდება, ჩვენ ჩრდილოელ მეზობელს განუზომლად დიდი დრო ეთმობა. ხშირად ადგილობრივ ამბებზე მეტიც კი. ამასთან ყოველთვის ნეგატიურ კონტექსტში. რუსეთის მიმართ ასეთი ტიპის ინტერესის მთავარი მიზეზი ცხადია პროპაგანდაა. ძალიან მარტივი ლოგიკური ჯაჭვია. რუსეთი ცუდია, რუსეთი ჩვენ გვებძვის, ცუდი კარგს ებძვის, ესე იგი ჩვენ კარგები ვართ. თუმცა ბოლო დროს სულ უფრო ხშირად ვფიქრობ, რომ საქმე ასე მარტივად არაა და შესაძლოა ისევ დადგა დრო, როცა ჟურნალისტებს ახალი ამბების ადეკვატურად გადმოსაცემად ალეგორიული აზროვნება სჭირდებათ. რთულია ოდნავ საღად მოაზროვნე ადამიანმა ვერ დაინახოს, რომ საქართველო და რუსეთი მოვლენების განვითარების თვალსაზრისით ძალიან გავს ერთმანეთს და რომ მიხეილ სააკაშვილი, ზაზა შათირიშვილის ტერმინს თუ გამოვიყენებთ, წარუმატებელი პუტინი, პუტინი კი წარუმატებელი სააკაშვილია. სააკაშვილსაც ძალიან სურს რაიმე მანქანებით, როგორც თვითონ ამბობს, 2-3-4 წლით შეინარჩუნოს ძალაუფლება. მაგალითად, გაპრემიერების გზით, როგორც ეს ვლადიმერ ვლადიმერის ძემ გააკეთა. ქართველი ჟურნალისტები, მათი ნაწილი მაინც ამაზე ღიად ვერ საუბრობს. ისევე როგორც მშვიდობიანი მანიფესტაციების დარბევაზე საქართველოში. ამიტომაცაა, რომ ქართულ ტელეეთერში სულ უფრო მეტ დროს რუსეთის ამბები იკავებს. იგავარაკის მთავარი წესიცხვა ისაა, რომ პირდაპირ არასდროს ილაპარაკო კრიტიკის უშუალო ობიექტზე. და გადაცემის ბოლოს ტრადიციულად შეგახსენებთ, რომ თქვენი მოსაზრებები და იდეები შეგიძლიათ მარტივად მოგვაწოდოთ ელექტრონულ მისამართზე, ელექტრონულ ფოსტაზე, რომლის მისამართსაც ამ წუთებში ეკრანზე ხედავთ. შევხვდებით ერთმანეთს ხვალ, ზუსტად 10-ზე, 19-ზე, ნახვამდის.